Aubert, moi je m'occupe d'une chose. Tiens, n'a jamais chez dressa saoulé. T'as dressé? Où que ça a coûté dressa saoulat? Vous la mettez ça au gouvernement, ça a coûté dressa saoulat. Cada vaccin. Ça a coûté dressa saoulé. Tu es malitat? Je suis en tout bas dressé comme chez Gizliat. Et tu manes chez Gibrot. Tu ne sors pas chez Gida ou pas chez. Sim Kerashi. T'as pas chez notre. Rogori, je m'occupe de Khalkhivart. Tu es. Archimide, Argaïusano. Casse-le, tu როდესაც მე ძალიან დიდი სურვილი მქონდა თქვენ მოგფერებოდით და თქვენთან ერთად მე ზეიმა ეს დღესასწაული. მაგრამ როგორც იცით მოახერხა წინა ხელისუფლებამ ეს პარტიულ დაპირისპირებად გადაექცია. სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოყვანილი ხალხი ზეიმის ნაცვლად ძალადობასა და დაპირისპირებაზე იყვნენ მომართულნი. სიყვარულის და მოფერების დღესასწაული ძალადობის და დაპირისპირების აქციად გადააქციეს. მე მაშინ შეგვიდით რომ მოვას მოუღებთ ამ უმსგავსობას და ჩვენ ეს დაბირება შევასრულეთ. ჩვენ დღეს ყველანი ერთად ვარ და ერთად ვზეიმობთ ამ დღესასწაულს. და ვერასდროს მომავალში, ვერასდროს ვერავინ ვეღარ შეძლებს ქართველი ხალხის დაპირისპირებას. საქართველო ყველასია, ეს ზეიმი სახალხო და ყველას უნდა ქონდეს უფლება ამ ზეიმში მონაწილეობის მიღების. მე დღეს ბედნიერი ვარ რომ მოახერხეთ ჩვენ გაერთიანება. და ჩვენ ჭეშმარიტად მომართული ვართ ყველანი ჩვენი ქვეყნის მომავალი აღმშენებლობისათვის. მე განსაკუთრებით მიყვარს თიანი აჭარა, საოცარი ხალხი ხართ თქვენ, საოცარი მოფერება იცით, საოცარი თავდაბლობა იცით, საოცარი მშრომელები ხართ თქვენ და თქვენ იმსახურებთ ყველანაირი სიყვარულს, ყოველგვარ მოფერებას. ყველაფერს გააკეთებს დღევანდელი და მომავალი მთავრობა იმისათვის, რომ თქვენ ნამდვილად ჭეშმარიტად ღირსეულად გაცხოვრებოდეს თქვენ საყვარელ სამშობლოში. კიდევ ერთხელ გილოცავთ და ძალიან ბედნიერი ვარ რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთს მოვეფეროთ და სიყვარული გაუზიაროთ. გილოცავთ ჩვენ თავს, ბედნიერებას გისურვებთ ყველას.